ეხლა ოქროაშვილს მოვკლავ და ზედ მოვაყრე თავის ერთკვირიან წამწამებს. რეებს ერთ კლასის ჩატში, ამას ფილერი ხო არ აწუხებს. ხო, ვიჩო, ფილერი გაიკეთა ოქროაშვილმა? ხო, ოღონდ საიდუმლო, თან კითხა საიდან ვიცი. ნახე რა დაწერა. ბოლო ზარი არ გვინდა გოიმობაო. რისთვის არის სკოლაში 12 წელი? ამან უეჭველე თავის ზომა პერანგი ვერ იშოვა. გოგო, 2 კილო ნახევარი აქვს მომატებული. გოგო, ალტეს აქ ბოლო ზარი მე-12 კლასელებისთვის 21 მაისს. ნახე თან რეები იქნება: კვება, გართობა, დიჯეი. დიჯეი? ჩათვალე რომ მოვდივარ. ძალიან ბევრი უნდა ვიცეკო. თიკო, სად ხარ ამდენი ხანი? გოგო, რავი, ოქროაშვილი მელაპარაკებოდა. 21-ში ყოფილა რაღაცა ბოლო ზარი ალტეში და მან წავიდეთ მე, შენ და სალომეო. მე გადავიბი? რა ნაკლი გოგოა პროსტა. ოქროაშვილი უიშვეთესი გველი რო ხარ, ალბათ ხვდები უკვე. ჩუმად რო გეგმავ ყველაფერს. მადლობა.